на катедрала экстаза цитония слосо мазер ставогни чити чити спуде каци квавилеби балахи და სკილის ბუჩქები მე დამჭირდა ამის გასაკეთებლად ორი დღე გამოვიყენე გასაკეთებლად თუ ფერადი ფურცელი მაკრატელი წებო ცოცხალი ხის ტოტები და პლასტიკი ეხლა რა ვიწყებ მუშაობას ეს იმას შეცვლილი რომ ამ ბუჩქებს დავაბაღებდი სილიკონით იმიტომ რომ პლასტიკი გახვა და ვარდება ბარბარე რა გაგიჭირდა ყველაზე მეტად დიორამაზე მუშაობის დროს გამიჭირდა ბუჩქებზე ასკილის ყვავილების მიწებება და თვითონ ბუჩქების გაკეთება როგორ წარმოგვიდგინე შენს დიორამაზე პაპას განწყობა კარგი განწყობა იგიმება ხო კარგი განწყობა აქვს მოგეწონა მუშაობის პროცესი ძალიან მომეწონა მადლობა